თამამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა ამინ ჩვენთან არს ღმერთ. დიდება და მადლობა ღმერთს დღევანდელი წილისათვის. ჩვენ ვიცით რომ დღევანდელ კვირას ეწოდება უძღების შვილის კვირა. იქიდან გამომდინარე რომ უძღების შვილის შესახებ იქნა წაკითხული ლუკას სახარება ეს მე-15 თავია. და გავიხსენოთ ეს იგავით და გავიხსენოთ მისი სულიერი მნიშვნელობაც. უფალი ბრძანებს რომ ერთ ადამიანსო ერთ კაცსო ორი ძე ჰყავდა, ორი შვილი ჰყავდა და უმცროსმა უთხრა რომ მომეციო რაც მერგებაო შენი სამკვიდრებელიდან. აღარ მოსწონს მამის წიაღი. ეს მამა იგავურად განასახიერებს ღმერთს და ამ უმცროს შვილს აღარ მოსწონს ეს მამის წიაღი, რაღაც ძალიან მოწყენილად ეჩვენება, მოსაწყენად ეჩვენება. უნდა რომ წავიდეს სხვა ქვეყანაში, იქ იცხოვროს. მამაც როგორც ღმერთი ადამიანს თავისუფლებას ანიჭებს და კი ბატონო, თუ არ გინდა ძალით არ აძალებს ადამიანს. იცის რომ ამითი ძალიან დიდ სიხარულს დაკარგავს, დიდ უბედურებაში ამოყოფს თავს, მაგრამ ადამიანს ხო თავისუფალი ნება აქვს. რაც ერთ-ერთი ნიშანია ღვთის ხატად შექმნილი ადამიანისა, რომ ღმერთმა თავისუფალი ნება მიანიჭა და ეს მამაც აძლევს რაც ეკუთვნის და შვილიც შეაგროვებს და რამდენიმე დღის შემდეგ მიდის უცხო ქვეყანაში. სადაც წერია რომ გაფლანგავს ამ თელ თავის ქონებას. ეს არის მადლი. მადლზეა ლაპარაკი, სულიერ სიხარულზეა ლაპარაკი, სულიერ ნუგესზეა ლაპარაკი. წავა და გაფლანგავს არაწმინდა ცხოვრებით და აღმოჩნდება ძალიან ცუდ მდგომარეობაში. შიმშილია, თვითონაც არაფერი არ აქვს. იძულებული გახდება რომ წავიდეს და ღორების მწყემსად დადგეს. და ეს არის ადამიანის ის მდგომარეობა, როდესაც ადამიანი განიცდის სულიერ შიმშილს, მოაკლდება რა ღვთის მადლს. ვიღაცას შეიძლება გონია, რომ ეკლესიური ცხოვრება, ლოცვა და მარხვა მოსაწყენია და ეს მძიმეა. პირიქით, ვისაც ეს უკეთებია და შემდეგ ამას მოშორებია და ჩაფლულა ამ წუთისოფლის საზრუნავში და ამოებაში, მან ნამდვილად იცის, რას მოაკლდა, რა სიხარულს მოაკლდა და რა სულიერ შიმშილს განიცდის, როგორ უსიხარულობას განიცდის, ისევე როგორც ეს უძღების შვილი. და იძულებული იყო, რომ ღორების მწყემსა დამდგარიყო და ღორების საკვებიც კი ენატრებოდა და არავინ არ აძლევდა მას. და აი ამ მძიმე ყოფაში, როდესაც ადამიანს გარშემო ყველანაირი მწუხარება შეიძლება შეეხოს, სულიერიც და მათ შორის ეს სულიერი მერე ხორციელ ჭირში და განსაცდელებში გადაიზრდება ხოლმე, მერე მოეგება ხოლმე თავის თავს. და ამაზე წერია უძღებშვილზე: მოეგო რა თავსა თვისაო. ანუ თავის თავს დაუბრუნდა, ასე რომ ვთქვათ, დაფიქრდა და თქვა რომ მამა ჩემი სახშიო, რამდენ მოჯამაგირესა, პურიო, ზედმეტიც კი აქვსა და მე კი აქ შიმშილით კვდები. წავალ მამასთანო და ვეტყვიო, რომ მამაო, ცოდე, ცად მიმართ და წინაშე შენსა და აღარა ვარო ღირსიო შენი შვილობისა, არამედ მიმიღე როგორც ერთი მოჯამაგირე თაგანი. ამას თავის გულში ფიქრობს, მოდი ავდგები წავა. წავა შევინანებ ჩემ ცოდებს, ადამიანი ფიქრობს. აი რა მარგო ამ ცოდებმა, რა მომიტანა ამ ასეთმა ცხოვრებამ. პირიქით, სულიერი სიხარული დამაკარგვინა, განსაცდელებში ჩამაგდო. და მოდის მამასთან. და მამაც, მამას ხო უყვარს თავისი შვილი, რა თქმა უნდა, მას ორივე ერთნაირად უყვარს. გამოდის და ელოდება ყოველთვის თავის შვილს, როდის დაბრუნდება.
Da, să mergi tita o la Adamia să elodeva, imitor, Adamia ni mai da brundeva ic. Da, mergi mai ne vostro, o la da brundes. Da, elodeva tau și fil si cuarulit. Da, rodise sa ina hos. Iar taci de base, cațri mama sa uit. Da, abai hla și fil. Dar mai bine te ha. Ram de ni ram misa. Ta neubneu dar o arța fide. Da, șuirma ar da ugerat, au uita kaplanga, da, ahla modis brundeva. Da, gana este chiar da, zdam, mosta martle sa uit, si vi sahit, po aba e hașuili movides, da, e ho, șendoba it host. Aia, pirueli manga dat gana bici, pirueli ist auita, da, kocni stau ușis. Magram, Shvili mainc ambus ahsarebas. Is rac egan pikrobda tavis gulshi, is sinanulia. Rasac adamiani gulshi pikrobs. Magram, rasac gamotkvams, es ahsareba. Magram, am ahsarebashi Shvili mizezebs arigonebs arapels. Ase iqo, ise iqo. Chven samsukharot ase vambobt ahsarebas. Moudivart. Jer sanam ahsareba itsqeba, aris რაც გამართლება ამის. რაღაც წინა პირობებია ხოლმე წარმოდგენილი ზოგ შემთხვევაში, რომ აი ამიტომ და ამიტომ და მერე, ნუ მეც ალბათ ეს მომივიდა. გესმით? ამით ეშმაკი ახსარებას გვიფუჭებს. აი ასე იყო, ასე იყო. ამ საქმის გამო, იმ საქმის გამო და სადღაც ბოლოში შეიძლება ვთქვათ, ალბათ მეც გავბრაზდი. გესმით? ალბათ დამენანა სადღაც. Sadra, tori se gier, ma gier damena, sadra, cei le bai se cipo. Tau bolom de verim tune, sadamia, tau istau. Sadra, cei le bai dameza rachidec. Sadra, cei le bai șemșul, ar gier șemșul, da, se i goase, i gomtele, i senia, tau is gamartele, i sina pirobe. Ma gram, sadra, cei le bai gideot, șemșul, da. E zara istoria, sa. Am uitat ce neșmat, i gatuos. Imito gatkuebs rom es uke axsareba agara es sinanuli ara es tavis gamartleba ras margebs me ro miwide da mozgors gaveprancho ro aseti var da iseti ana gmertma tavidan bolondi ar icis rogori var da es utsgebishvili modis da ambobs ro rasats gulshi pikrobda imas ambobs mamo tsode tsad mimart ano zecis mimarte shens tsinash Agara va rog însi roșilat mimigo. Au vitarce erti mojama gire. Magram merti romelit moț ale mama. Da, romel mat rogorț Ivan ehtismet pe liambos. Tau si filic ki ar da inana. Rom cuantis camo egzamna da jarts moligo. Rase obneo. Camo itane to da ceacit samoselit iroeli. Zog țignșit eria holme. Ძალიან ცუდად გამოიტანეთ და ჩააცვით საუკეთესო სამოსელი. აქ საუკეთესო სამოსელზე არ არის ლაპარაკი. Ვერც ერთი საუკეთესო სამოსელი ვერ შეედრება სამოსელ პირველს. სამოსელი პირველი არის სულის ის მდგომარეობა, რაც ადამს და ევას ჰქონდა ცოდვით დაცემამდე. მადლის სამოსელზე აქ საუბარი. Და როდესაც ადამიანი ცოდავს, განეძარცვება ეს მადლის სამოსელი. Da, ai მდგომარეობა უბრუნდება ადამიანს ნათლისღებისას. Da, იგივე მდგომარეობა უბრუნდება გულწრფელი აღსარებისას. Არა მარტო სინანულის, რომ თავის თავში ფიქრობს ადამიანი. Ან მეზობელს რომ მოუყვება, ან თანამშრომელს ასე დაემართა. Არა, აქ არ არის მადლი. Მადლი არის, როდესაც აღსარების საიდუმლო აღესრულება. Როდესაც ადამიანი მოძღვართან მიდის და მას უყვება აღსარებისას. Აი ამ თავის შეცოდებას. Mas tu brundeba es madlis samoseli. Es samoseli pirveli, როგორც ამ უძღებშვილს. Da gamoitanet da gauketet beçedio. Beçedi nishnavda rom shvili tu itkhovda tavisi sindablis gamo rom me agara var ghirsi rom mojamagi shvilat mimigot da mojamagiret mimigeton. Mama isev shvilat igebs mas. Es beçedi nishnavda rom shen isev chemi shvili khar. Da gamoitanet da chaatsit ხამლი, ხამლი ფეხსაცმელი. Ამ შემთხვევაში ეს არის სულიერი მზაობა სათნოებების გზაზე.
სულიერად რომ ზათიყო ადამიანი, რას ნიშნავს, რომ თუ სადმე სიკეთეა გასაკეთებელი, კი არ ამბობდე ჯერ სხვამ გააკეთოს და თუ არავინ აღმოჩნდა 1000 კაციდან, მე რაღაცას გადავუგდებ. ჯერ სხვამ გააკეთოს რაღაცა, ჯერ სხვამ მილოცოს. Ara, pirik, șen unde e igor. Roca game guza, mașină, viloță, chiară. Ai roca memi de mașină, gava guza, ce mi tau de mașină, viloță. Rac mesia mă uneva, imi ti i marhul, chiară, arem, rac sa ci ro, ce mi sulistis, i se i marhul. Iroli is mă uide, de șen do vam tros, chiară, me unda mi uide, iroli. Iroli na bigi, me unda gada, gada, asta șen do, scoade sva situația și hoti srom zatiho, sadamie, romanga, ketos. Da, მოიყვანეთ და დაკალითო ზვარაკი ჭამებულიო, ანუ საუკეთესო ზვარაკი დაკალითო და ნახეთ როგორ საინტერესო სიტყვებს ამბობს. რადგანო ეს ჩემი შვილიო დაკარგული იყო და გამოჩნდა, მკვდარი იყო და გაცოცხლდა. როდის იყო მკვდარი? ხორციელად ყოველთვის ცოცხალია ეს ვაჟი. Mara სულიერად იყო მკვდარი მაშინ, როდესაც მადლის სამოსელი ჰქონდა განძარცული. Ai როგორც ადამიანის გარდაცვალება ნიშნავს, რომ სული და ხორცი ერთმანეთს განშორდება, ასევე სულიერი სიკვდილი ნიშნავს ადამიანის სულს ღვთის მადლი რო გაშორდება. Და როდის გაშორდება? Ai როდესაც ცოდვაში ჩავარდა ეს ვაჟი. Და როდესაც არ ნანობდა ამ ცოდვას. Ai დღევანდელ 60 ციკლოში ჩვენ წავიკითხეთ: არა უწყით, არამე თუ ხორცნი თქვენი ტაძარნი ღვთისანი არიან და ქრისტეს სხეულის ნაწილებიაო თქვენი სხეული. იმიტომ რომ ჩვენ ხო ეკლესია ერთი სხეულია, ჩვენ ეკლესიის ნაწილები ვართ თითოეული ჩვენთაგან და ეკლესიის თავი ქრისტეა. ესე იგი ჩვენ ვართ ქრისტეს სხეულის ნაწილები და ავიღოვო ეხლა ეს ქრისტეს სხეულის ნაწილიო და მეძავის ნაწილად გავხადოვო. მოციქული პავლე ამბობს. ნახეთ, აი ადამიანი რო სწოდავს, რომ რუშობს, ამას აკეთებს. ის ქრისტეს სხეულის ნაწილს იღებს და მეძავთან შეაერთებს და მეძავის სხეულის ნაწილად ხდისო. აი ნახეთ როგორი დიდი არის ეს სწოდო. მაგრამ დიდი სინანულის შემთხვევაში მას მაინც უბრუნდება ეს სამოსელი პირველი, ეს მადლის მდგომარეობა. ასე რომ არც ერთი ცოდვილი მონანული უნუგეშოთ არ უნდა იყოს. ეს იგავი ამას გვასწავლის, რომ შენ შეიძლება შეგესალა, მაგრამ გააცნობიერე, რომ ამხელა უბედურებაში ხარ ჩავარდნილ. მაგრამ სინანულის შემთხვევაში შენ შეგიძლია, რომ იმედი გქონდეს, ისევ დაგიბრუნდეს ის სიხარული, ის მადლი დაგიბრუნდეს. იმიტომ რომ ჩვენ გველოდება არა ვიღაცა მკაცრი საჯული, არამედ გველოდება მოსიყვარულე მამა, რომელიც ამავე დროს არის სამართლიანი, მოწყალე და სამართლიანი. სადაც სანამ ჩვენ ცოდვას ჩავიდენთ, უნდა ვიფიქროთ იმაზე, რომ ის არის სამართლიანი და მართლა ჩვენ ღვთის წინაშე მოგვიწევს, რომ წავსდგეთ. მაგრამ თუ ადამიანი ცოდვაშია ჩავარდნილი, მან ჯობია იფიქროს, რომ ღმერთი მოწყალეა და სინანულისათვის მოვიდეს, ვიდრე იფიქროს, რომ ის სამართლიანია და მე ამის გამო დამჯდის. აი ნახეთ, ღმერთი გვიცხადებს თავის დამოკიდებულებას. შენ შეგეშალა, მაგრამ მე სიყვარულით გელოდებ. მაგრამ თუ არ მოხვალ, მაშინ უკვე თითოეულ ადამიანზე აღსრულდება სამართალი და ყველა ღვთის წინაშე წარდგება. მაგრამ როგორი ცოდვილიც არ უნდა იყო და თუ მოხვალ, მაშინ ისევე შეგიტკბობს ღმერთი, ისევე შეგვიტკბოს თითოეულ ჩვენთაგანს, როგორც ამ მამამ შეიტკბო თავისი უძღების შვილი. და თუ მანამდე მკვდარი იყო შეცოდების გამო, ახლა სინანულის შემთხვევაში მისი სული ცოცხლდება. ცოცხლდება ნიშნავს, რომ კვლავ განიცდის იმ სიხარულს, ღმერთთან ერთად ყოფნის. და ამის გარეშე კი ადამიანი წუთისოფეში ეძებს რაღაც საკვებს, თავის სულის საკვებს, როგორც ეს უძღების შვილი ეძებდა ღორების საკვებს. მაგრამ არ ეძლეოდა ეს. და როდესაც მოეგო თავსა თვისთან, ჩავარდა სინანულში, სწორედ მაშინ დაიწყო მისი სულიერი კუდრეთით აღდგენა და მისი სულიერი გაცოცხლება. აი ღმერთმა იმებოს, რომ ჩვენი ტაძრიდანაც ვინც არიან ასეთი, ჩვენ ყველანი უძღების შვილები ვართ.
Ara martuia nahra, schaze chiar la paracu, ce am falat, am tgomare obașivat. Hovel drept sodat. Vaccel tu ar vaccel tamas, ora drept obașivat, hovel drept sodat. Hovel drept sina nu lecide. Ai mi-a mai stin asta ce am obdi. Și el avea ce un didi sodat, iar a gox, ragat sa denil, ar ceau diort, hovel drept, adulba gmerce, se sunt tis madli. Magram, ai sașalot, adamianiro, și dat sau grups, suciu, astor mozdat, situa sambus. Armoit kinet. Upalik ambus, titoli, ukmi, situ izgamo, astor izgeba mouzo sadaminis. Tam astor mozdat, situ idan. Ramdeni ikneba ukmi, ramdeni ikneba tavis čekeba, ramdeni ikneba čueni siketebis gamom zeureba, ramdeni ikneba skusi gank itva, skusi lanzva, Gineva, da, asta și am de ufros, sigur, mă și avarceau. Asta rom. Ram de nici o doar și ele băi, o să-mi stau scovel triură. Dar merg ideea, îți mic, îți scom, ia da mi-a niaxa reba za ertiti smeri romodi, sta ara peria, sat cum el. Vezi, si mahle gitra zalia mic, îți scom. Imitor, ovel dres o da sa da mi-a. Magram, uzgrebi și ele isare, ta mașinare. Rodesat, hteba, ta ui s-o doas, და სინანულით მოდის. Აი თქვენ თავს დააკვირდით. აღსარებიდან განა ყოველთვის გახარებულები მიდიხართ და თუ არ მიდიხართ, ესე იგი ეგ არ არის აღსარება. Რატო არ მიდიხართ გახარებული ისეთ? Იმიტომ რომ არ ვამბობთ გუწრფელად რაც გწის. Ვინც გუწრფელად ამბობს, როგორი დიდიც არ უნდა იყოს ცოდვა, ის სიხარულს გძნობს. Და ვინც რაღაცებს მალავს, შეგნებულად მალავს, თორე შეიძლება რაღაცა დაავიწყდეს ადამიანს და ვერ თქვა სულ ყოფილ აღსარებას ვერასდროს ვერ ითქვის. Რაღაცა სადღაც მაინც გამოგრჩება. Ადამიანი ხარ, ყველაფერს ვერ დაინახავ. Და ესეც ღვთისგან არის, იმიტომ რომ დაინახო ყველა წვილმანი. ახლა ჩვენ რომ იმდენს ხედავდეთ, რამდენსაც აი მაგალითად მოციქული პავლე ხედავდა თავისი მოღვაწეობის ბოლოს. Შეიძლება გული გაგვისკდეს. Იმიტომ რომ ის უფრო მეტ რამეს ამცნევდა თავის თავში. ჩვენ თავიდან მარტო უხეში რაც არის ცოტა იმას ვამცნობთ. ხო და ამიტომ შეიძლება რაღაცას მართლაც ვერ ხედავდე, მაგრამ რასაც ხედავდა იმას არ ამბობ. აი აქ შეიძლება არ იყოს ის სიხარული სრული. ხო. პრობლემა არ არის ადამიანის ცოდვაში ჩავარდნა, იმიტომ რომ ჩვენ ცოდვილები ვართ, მიდრეკილი ვართ ცოდვისკენ და ვარდებით. Მაგრამ გუწრფელი სინანულის შემთხვევაში და ღვთისკენ მიმავალ გზაზე დადგომის შემთხვევაში შეიძლება პირველი ჩვენ ვიყოთ სასუფეველში, სასუფეველისკენ მიმავალ გზაზე. Და ეს ისტორიამ დაადასტურა მაგალითად პეტრე მოციქული ვინ იყო, ვინც ვერ უერთგულა უფალს, არა, სამჯერ თქვა რომ არ ვიცნობ მაგას. პავლე მოციქული ვინ იყო, ვინც ქრისტიანებს დევნიდა, კლავდა, საპყრობილეში გამოამწყდევდა. Მაგრამ ერთმაც შეინანა და მეორემაც და ერთიც მოციქულთა თავად დაადგინა უფალმა და მეორეც. ასე რომ თუ ადამიანი თავის ცოდვას სწორად გამოიყენებს სიმდაბლისათვის სინანულში ჩავარდება, შეიძლება უფრო სარგებელიც კი მოუტანოს ამ. თუ აი ამ დამარცხებას სწორად შეხედავს, დაცემას სწორად შეხედავს. Თუ დაცემას დაცემა მიემატება, მაშინ დაიღუპება და ეგ არის. Მაგრამ სინანულის შემთხვევაში მისი სული გაცოცხლდება. Აი, თქვენ ალბათ გინახიათ ადამიანები, მე პირადად მინახია ასეთები, რომ ტაძრიდან წასულა ეკლესიური ცხოვრებისათვის თავი მიუნებებია და ათასგვარ ცოდვაში ჩავარდნილა. ესეც იმიტომ, რომ აი ნახეთ, ერთ-ერთ დიდ მამას, წმინდა პიმენს ეკითხებიან, რომ სულიერი ცხოვრების შესახებ, რომ რამე უთხრას და მან ასეთი რამე დაარიგა. აი ქვაბიო, როდესაც ცეცხლზე დგასო, მას არ ეკარებაო არც ბუზი და არც ფეწარმავალი, როდესაც დუღს და სიმხურვალია მის ზემოთ. მაგრამ როდესაც ის განერდებაო, მაშინ ყველაფერი შეიძლება მივიდეს და შეიძლება დაჭაობდეს კიდეც ასეთი წყალია რა. აი ადამიანიც ესე. Თუ ის მიუყვება ამ ქრისტიანული ცხოვრების გზას, მას სიხარული აქვს და ცოდებში ნაკლებად ვარდება. Და თუ მოშორდება ამ მადლს და ცოდებში ვარდება, მას აღარანაირი სიხარული არ აქვს.
და მე გარშემოს უამრავი პრობლემა იჩენს ხოლმე თავს. მე ამ ტკივილს მოყავს ადამიანი ისევ ტაძარში. მაგრამ ზოგიერთ წინდანად შეეპარება ხოლმე სიამაყე, რომ ასეთ რამესაც კი ამბობს. აი ხლა როცა გამიჭირდაო, მაშინ ხო არ მივალ ტაძარში. ეგრა გამოვა. ეგეც არ არის სწორი. აბა თუ გაგიჭირდა, ვის თან უნდა მიხვიდე? დედასთან არ უნდა მიხვიდე? მამასთან არ უნდა მიხვიდე? თუ გაგიჭირდა, ისე ეშმაკებთან ხო არ წახო? რო გაგიჭირდა, მაშინ მაინც უნდა მოხვიდე ტაძარში. და ღმერთი თავისი მოწყალებით ადამიანს მიიღებს. აი ღმერთმა ინებოს, რომ ჩვენს გულში ეს გრძნობა ყოველთვის იყოს, რომ თუ რაიმე შეგვეშალა, მოსულიყავით და გუწრფელად გვეთქვას, რომ აი მაპატია უთვალო, ესეთი ვარ, ცოდვილი ვარ. ღმერთი ადამიანს ხო ხერს არასდროს არ აკრავს, შეიძლება ჩვენ დავცილდეთ ღმერთს, მაგრამ ღმერთი ყოველთვის ელოდება ადამიანს. აი ეს ჩვენ უნდა გვახსოვდეს და ყველა ცოდვის, ყველა მონანუ ცოდვის უნდა ახსოვდეს, რომ ღმერთი გველოდება. და ასევე ყველა ადამიანს უნდა ახსოვდეს, რომ აქ თუ არ მოვალთ ღმერთთან, იქ საშინელ სამზარეულოზე მაინც მოგიწევს მის წინაშე დადგომა. ამაზეც უნდა ფიქრობდეს ადამიანი. ღმერთმა დალოცულებით და გახარებულებით განყოფით. ორშაბათიდან, ხვალინდელი დღიდან იწყება ხორციელის შვიდეული. ჩვეულებრივად ოთხშაბათი და პარასკევი არის მარხვა და პარასკევს საღამოს იქნება ლოცვა მიცვალებულთათვის, იმიტომ რომ შაბათი არის ხორციელის შაბათი, იგივე რასაც თქვენ კორკოტობას ეძახით, მიცვალებულთა ხსენება და შეგიძლიათ ლოცვასაც დაესწროთ და წირვასაც და წირვის შემდგომ იქნება დიდი პანაშვიდი მიცვალებულთა მოსახსენებლად. ერთმა დალოცულები გამყოფთ.